ქართული ოცნების დეპუტატის კობა კობალაძის შვილს დავით კობალაძეს და მასთან ერთად ხუთ პირს სასამართლომ ორთვიანი პატიმრობა შეუფარდა. საქმე ეხება 24 ივნის შურისძიების მოტივით მომხდარ ფიზიკური ძალადობის ფაქტს. სხვადასხვა საგნისა და იარაღის გამოყენებით, რომლის შედეგადაც მძიმე დაზიანებები მიიღო ერთმა პირმა. ბრალდების მხარის განმარტებით ბრალდებულებმა შემთხვევის ადგილი მიატოვეს და მიმალვაში იმყოფებოდნენ. გამოძიება დავით კობალაძე სისხლის სამართლის კოდექსის 126 მუხლით ედავება, რაც ძალადობას გულისხმობს. აღნიშნული 6 პირიდან 3-თან მიმართებაში არის შესაბამისი სასამართლო განჩინების საფუძველზე ჩატარებული ეს საპროცესო მოქმედება, ამ შემთხვევაში დაკავება განხორციელდა, ხოლო ნაწილთან მიმართებაში მას შემდგომ, როდესაც პარალელურად ტარდებოდა საგამოძიებო და საპროცესო მოქმედებები და როდესაც შეიქმნა შესაბამისი მტკიცებულებითი სტანდარტი. დანაშაულის მოტივი არის გამოკვეთილი შურისძიების მოტივი. ხო, პირბადე უკეთიათ ზოგიერთ მანდანს და თუ ის პირი ვიზეც არის საუბარი, ჩემიდაც სხვის ყოფი დავით კობალაძე არის დაუშვათ თეთრ მაისურიან მამაკაცი, რომ ეს ბალდების ხარე გვედა ედავება თეთრ მაისურიანი ადამიანი არავითარ ცემას არ ახორციელებს, უბრალოდ ფიზიკური კონტაქტი აქვს კონკრეტულ პიროვნებასთან და ცდილობს ესე ვთქვათ კონფლიქტის განმუხტვას და განაიტრალებას. აუ, მე ფიქრობ, რომ ძალიან დიდი საფუძველი იმის, რომ გაწყვეტილება გასაჩირდეს გვაქვს და შეიცვალოს. მე არა ვარ რაღაც კოსმიურ ენერგიასთან კავშირში, რომ წინასწარ რაღაცეები ვიცოდე. არის კონკრეტული ფაქტი, არის კონკრეტული ქმედება. აქედან გამომდინარე, გითხარით კიდე წეღან მივანდოთ სასამართლოს ეს საკითხი. არც არავისი ნებასურვილის ან დაკვეთის გამო არც მართალი ადამიანი დაიჯება და არც ტყუანი გამართლდება.